Rob Georgia, მიმდინარე წლის ქონებას აფასებს და აჯამებს იმ ახალგაზრდა მილიარდერებს, რომლებმაც პატარა ასაკში შეძლეს და ათნიშნიანი ქონება დააგროვეს. Როგორია ახალწოლების გადანაწილება ინდუსტრიების მიხედვით და სადიშეობა ფული, როგორია გამოცემის უახლესი რეიტინგი? მარიამ ადამიანმა გუყობა Forbes-ის მონაცემებზე დაყრდნობით ამ რეიტინგის შესახებ. მარიამ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ანა, ახალგაზრდა მილიარდერები სამყაროს ყველა კუთხე კუნძულში ხვდებიან, ავსტრიასა თუ სლოვაკეთში, ავსტრალიასა თუ ვიეტნამში, ქონებას კი სხვადასხვა ბიზნესებით აგროვებენ, მუსიკითა და მაკიაჟით დაწყებული პროგრამული უზრუნველყოფითა და ვაჭრობით დამთავრებული. ჯამში მილიარდერთა წლევანდელ Forbes-ის რეიტინგს 195 ახალი სახე შეუერთდა, მე კი მათგან მხოლოდ 4, თუმცა გამორჩეულ წევრს გაკაცნობთ. გამორჩეულობა კი იმაში მდგომარეობს, რომ თითოეულმა წევრმა ძალიან პატარა ასაკში ძალიან დიდი ქონების დაგროვება შეძლო. მათ შორისაა 21 წლის Kylie Jenner-ი, ყველაზე ახალგაზრდა თვითნაბადი მილიარდერი, ვინც კი ისტორიას ახსოვს საერთოდ. მან ათნიშნიანი ქონება თვით Mark Zuckerberg-ზე, რომელიც მილიარდერთა რეიტინგს 2008 წელს 23 წლის ასაკში შეუერთდა, უფრო ადრე იშოვა. ის 100% ფლობს Kylie Cosmetics-ში, 3 წლის სილამაზის ბიზნესში, რომელიც გაყიდვებმაც გასულ წელს გათვლების თანახმად $360 მილიონი შეადგინა. კომპანიის შემოსავლების უმეტესი ნაწილი ელექტრონულ ვაჭრობას მოაქვს, მაგრამ Kylie Cosmetics-მა ახალი კონტრაქტი დადო Ulta-სთან, რომელიც მის პროდუქტებს თავისი მაკიაჟით მოვაჭრის ყველა 1173 ამერიკულ მაღაზიაში გაყიდეს. მარიამ, საინტერესოა, როგორია ახალწოლების გადანაწილება ინდუსტრიების მიხედვით? ყველაზე მეტი მილიარდერი რომელ სექტორში ხვდება? ანა, ყველაზე მეტი ახალგაზრდა მილიარდერი ტექნოლოგიების სფეროზე მოდის. შემდეგ არის წარმოება, მესამე პოზიცია დაიკავა მოდა და ვაჭრობა. მას მოსდევს, როგორც გრაფიკაზე ხედავთ, ახლა უძრავი ქონება, ფინანსები და ინვესტირება. ბოლო ორ პოზიციას კი საკვები, სასმელი და ჯანდაცვა ინაწილებს. სწორედ ტექნოლოგიები აღმოჩნდა მომგებიანი თვითნაბადი მილიარდერის დენიელ ეკისთვის, რომლის ქონება დღეს Forbes-ის მიხედვით $2 მილიარდ $2 მილიონი არის შეფასებული. მის მიერ 13 წლის წინ დაფუძნებული მუსიკის სტრიმინგ სერვისი Spotify-ს საბაზრო კაპიტალიზაცია ახლა $24 მილიარდ შეადგენს. ასეა თუ ისე, კომპანიას მომგებიანი წელიწადში ჯერ არ დასდგომია, მაგრამ ის მაინც ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მილიარდერია Forbes-ის სიაში. გარდა ამისა, კიდევ ერთი ახალგაზრდა მილიარდერი Forbes-ის რეიტინგში Rene Benko-ა, რომლის ქონება $4 მილიარდ $9 მილიონია. თინეიჯერობისას Benko უძრავი ქონების დეველოპერის ასისტენტად მუშაობდა ავსტრიაში, ინსბრუკში. მანამდე კი მინდაკითხოს, რომ ბოლო კლასებში გაკვეთილებს საერთოდ არ ესწრებოდა და ამიტომ სკოლის დამთავრება ვერ შეძლო, მაგრამ ღირდა. ამ გამოცდილების კაპიტალიზებით 22 წლის ასაკში მან დააფუძნა კომპანია, რომელიც მოგვიანებით $16 მილიარდის აქტივების მქონე უძრავი ქონების მზარდ საინვესტიციო ფირმად გადაიქცა, რომელიც გერმანიაში უნივერმაღებსა და რესტორნებს ფლობს. მარიამ, რეიტინგებში მოხვედრილ მილიარდერებს შორის ყველა თვითნაბადია თუ მემკვიდრეობით აქვთ მიღებული მათ ნაწილს გარკვეული ნოდონები? უნდა დარწმუნებული რომ ასეც იქნება, მაგრამ საინტერესოა, როგორია პროცენტული გადანაწილება? ანა, კითხავზე პასუხის გასაცემად Forbes Georgia-ს გრაფიკებს მოუშველიებ, რომლის თანახმადაც რეიტინგში შემავალ მილიარდერ ახალგაზრდებს შორის სიმდიდრე მემკვიდრეობით მხოლოდ 23% აქვს მიღებული. მემკვიდრეობით მიიღეს, თუმცა შემოსავლები მკვეთრად გაზარდეს 33%-მა, 39% კი თვითნაბადია. მათ შორისაა Colin Haung-ი, $13.5 მილიონი ზოდნობის ქონებით. Google-ის პროგრამული უზრუნველყოფის ინჟინერად მუშაობის შემდეგ 2006 წელს Huang-ი ჩინეთში დაბრუნდა და დამოუკიდებელი მოღვაწეობა წამოიწყო. ჯერ ელექტრონული ვაჭრობის ორი საიტი და თამაშების ონლაინ კომპანია დააფუძნა, მერე კი ფასდაკლებებზე მომუშავე ვებ მოვაჭრე. შედეგად კი დააგროვა მილიონები და Forbes-ის სიის წევრებს შორისაც დასახელდა. ასეთია მოკლე ჩამონათვალი წარმატებული ახალგაზრდების, რომლებმაც კრეატიული იდეებით, შრომითა და სწორი სტრატეგიით შეძლეს და ათნიშნიანი ქონება დააგროვეს. ვრცლად კი მათ შესახებ Forbes-ის საიტზე შეგიძლიათ რომ იკითხოთ. მადლობა მარიამს საინტერესო ინფორმაციისთვის. რა თქმა უნდა, დეტალებს უკვე Forbes-ზე გაეცნობ.